ძაღლია გრინ მამა. დავარსდით ანუ 10 წელია. მე დავიშალეთ. მე დავარსდით. მე დავიშალეთ. ეხლა რავი ნაწილობრივ დავარსდით. ავე რაღაცებს ვაკეთებთ რა. ამ ჯგუფის არსებობა დამოკიდებულია ჩვენ ხასიათზე. როგორ ხასიათზე ძვარც შესაბამისად ან არის ან არ არის ეს ჯგუფი და დღეს იუბილარია ლაშა და გადაწყვიტა გრინ მამა ისე ყოფილიყო და დაიყოს. და ძალიან ზოგადი თემა არის შოუ ბიზნესი და მე ვფიქრობ პირველ რიგში საქმისადმი დამოკიდებულება პირველი რა ბევრ შეიძლება შესაძლებლობაც ქონდეს, მაგრამ სურვილი არ ქონდეს და სურვილი თუ არის შესაბამისად შენ საყურელ საქმეს აკეთებ რა, მეტი არაფერი რა. ო პირველ რიგში ესეთი პროექტები რა თქმა უნდა ახალისებს მუსიკოსებს და მეტი სტიმული არის რა. ის შესაძლებლობაც ალბათ ბევრს არ აქვს თვითონ ინდივიდუალურად რო თქვა კლიპი გადაიღოს. აი რა თქმა უნდა დიდი მადლობა ჯიდეს რო ესეთი შესაძლებლობა მოგცა. დაგვიმესიჯეთ.